კანტონების აქცია ტაბახმელოში მთაწმინდის რაიონის გამგებელმა ნიკა მელიამ გამგეობის სხვა თანამშრომლებთან და ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად სოფელ ტაბახმელოს ტერიტორიაზე არსებულ ფერდობსა და კორპუსებს შორის მოწყობილ სკვერში 200 ძირის სხვადასხვა ჯიშის ხეების დარგვაში მიიღო მონაწილეობა. იცანით საცხენე კირჩხალი, ეს იმ ჯიშების ჩამონათვალია, რომელიც ამ ტერიტორიაზე არსებულ სიცარიელეს შეავსებს. გამგებლის თქმით, გამწვანების აქცია მომავალშიც გაგრძელდება და სისტემატურ სახეს მიიღებს. მთაწმინდის რაიონში, როგორც მოგეხსენებათ, ეხლა არც ისე ცოტა პრობლემა არის გამწვანების თვალსაზრისით, როგორც მთაწმინდის რაიონში, ისე მთაწმინდის ფერდობებზე და დღევანდელი აქცია ხეების განაშენიანების პროცესი ზუსტად ემსახურება ამ პრობლემის ეტაპობრივად მოგვარებას და ძალიან სასიხარულოა, რომ ტაბახმელაში დღეს ამ განაშენიანების პროცესში ჩართულია როგორც ახალგაზრდა თაობა, ისე ასევე უფროსი თაობაც. ჩანს რა დროს იყო გახრიოკებული რა. ხო და ეხლა პარკიც გვაქვს, გამწვანებაც გვაქვს და ვეცდებით მოვუაროთ ყველაფერს.